სამე ყველასნაირად თუდამია მიდოს წარმოგდგა ტანკი ონლაინს ლეტს პლეი ან ტანკი ონლაინს მე ვათამაშებო ტანკს რომელიც არის წოდება მარშალზე მას სახელად წერია გეოს მაინ 29 ნუ ნორმალური ტანკია არ ძალიან მაგარი არ ძალიან უბობა ცეცხლი M2 სმოკი M2 დრომი M1 Easy da M2, Relsa M1, Twisi M1, Molotov M0, Ricochet M1, Shafti M0, Vulcani M0, Freezy M0, Peravici. Ak tankebshi qavi, igi M2, Aspi M1, Hornet M1, Diktatori M1, Titan M1, Mamonti M1, Hunter M0, taravi. Ak Alieni, Stormi, Mary, Zero, Forest ragatsebi. Anu, klasebshi etseni. მინები რაღაცები და ანუ დღეს ვსულეს ოქტო დაწეროთ რიცხვი რომ ეს ტანკი გათამაშეს და ვინც მოიგერისო ვინ მე ჩაფიქრებული მაქვს რიცხვი ერთთან ათამდე რომელიც გაატყობს რიცხვს იმას გადავცემ ამ შეშანშინავ ტანკს დღეს ვსულეს ოქტო ჩემ მეგობრებო გთხოვთ გამოიწეროთ და ლაიქოთ და subscribe-ოთ ჩემი ერთს ნახვამდის